ავსტრალიაში გახშირებულმა ხანძრებმა მილიარდამდე ცხოველი შეიწირა, თუმცა ერთი ავსტრალიელი ბეწვიანის ისტორია ბედნიერად დასრულდა. მას შემდეგ, რაც მანქანამ დაარტყა, დასმანიელი იქედნე ბონორონგის ცხოველების თავსასაფარში გადაიყვანეს, სადაც საჭირო დახმარებაც აღმოუჩინეს. თუმცა განსაკუთრებული ყურადღება ცხოველის ზომამ მიიქცია. თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ასეთი მსუქანი იქედნე ჯერ არასდროს გვინახავს. ამ ლამაზ ქალბატონს მანქანამ დაარტყა, მაგრამ მხოლოდ სილურჯეები ჰქონდა და უკვე ველურ ბუნებაში დავაბრუნეთ. ძალიან საყვარელია არა? ამ წერია ცხოველების ადგილობრივი თავშესაფრის ფეისბუქ პოსტში. ტასმანიელი იქედნე გარეგნობით ზღარს ჰგავს და ჭკვიტინებს. ცხოველი ძუძუმწოვარია, მაგრამ კვერცხს აცდებს. განსაკუთრებულად საყვარელი მისი წვეტიანი დინგია. პატარა იქედნე, რომელიც ავსტრალიაში ბინადრობს, დაახლოებით 35 სანტიმეტრამდე იზრდება და 2,5 კილოგრამს იწონის. ინდონეზიაში მობინადრე იქედნეები ტანით უფრო დიდები არიან და მათი ზომები 76 სანტიმეტრამდე მერყეობს. ზონა კი ძირითადად 10 კილოგრამს შეადგენს. ბევრად მასიური ყოფილა. და უნივერსალური ცხოველია. ასეთი გაფუმფულებული რომ იყო, ამანაც უშველა ის, რომ მანქანამდე დაარტყა, ცილურჯეები ჰქონდა. ამაში მხოლოდ პოზიტივი იყო, მოკლედ გამოადგა თავისი ზედმეტი ზონა. იქედნე ხო? აი ეს თვალბაზია ნამდვილად.